საკუთარი სახლი მალე 401 დევნილ ოჯახს ექნება. დევნილთა საკითხების შემსწავლელმა კომისიამ 7-ზე მეტი განაცხადი შეისწავლა და 401 სახლის შესყიდვის თაობაზე დადებითი გადაწყვეტილება მიიღო. სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში ძვლებით გადაადგილებული ოჯახი თავად აირჩევს სახლს მიწის ნაკვეთით საქართველოს ნებისმიერ რეგიონში. კრიტერიუმის დაკმაყოფილების შემთხვევაში კი სააგენტო დევნილ ოჯახისთვის აღნიშნულ სახლს შეისყიდის. თანხის რაოდენობა ოჯახის სულადობიდან გამომდინარე განისაზღვრება. გასულ სახელმწიფო სახლი 1000-ზე მეტი ძვლებით გადაადგილებული ოჯახისთვის შეისყიდა. დევნილთა საკითხების შემსწავლელმა კომისიამ დაასრულა პროექტ სოფლად სახლის ფარგლებში მიღებული განაცხადების განხილვა. კომისიას წარედგინა 715 განაცხადი, საიდანაც 401 დევნილ ოჯახს ეთქვა დადებითი გადაწყვეტილება. ახლო მომავალში დევნილმა ოჯახებმა უნდა წარმოადგინონ მათ მიერ შერჩეული სახლები, რომელსაც სააგენტო ჩაუტარებს შესაბამის ექსპერტიზას. ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ მოხდება დევნილი ოჯახისთვის წარდგენილი სახლის შეძენა.